რა გახდა არჩილ ხაბაძის თანამდებობიდან წასვლის მიზეზი? აჭარის მთავრობის მეთაურის სავარძლის დატოვებას ხაბაძე საკუთარი გადაწყვეტილებით ხსნის, თუმცა დღეიდანის ქართული ოცნების ხელმძღვანელობის ვიზირებით წინასაარჩევნო კამპანიაშიც ერთვება. არჩილ ხაბაძის მუშაობას აჭარის მთავრობის მეთაურის პოსტზე არაერთგვარ უნათაფასებენ თავად აჭარლები. ის არაერთხელ კორუფციულ გარიგებებსა თუ ნეპოტიზმში ყოფილმა თანაგუნდელებმა სამხილეს. Молодини გამართლდა და აჭარის მთავრობის მეთაურმა არჩილ ხაბაძემ თანამდებობა დატოვა. მიზეზი რიც გამოცმან პოსტი დათმო უცნობია. თანამდებობიდან წავიდა, მაგრამ როგორც თავად ამბობს, ქვეყნისა და სამშობლოს ერთგული რჩება. დღეიდან არჩილ ხაბაძე ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიაში ერთვება. მინდა აღნიშნო, რომ მთავრობის თავმჯდომარის პოსტის დატოვების შემდეგ აქტიურად ჩავერთვები ქართული ოცნების გუნდთან ერთად წინასაარჩევნო პროცესებში, რათა გაგრძელდეს წინსვლა და განვითარება, რომელიც საქართველოში და აჭარაში 2012 წლის არჩევნების შემდეგ დაიწყო. მინდა მადლობა გადაუხადო აჭარის მოსახლეობას და ქვეყნის ცენტრალურ ხელისუფლებას გამოცხადებული დობისა და თანადგომისთვის. არჩილ ხაბაძე თანამდებობას რომ დატოვებდა აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრები ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ აცხადებდნენ. ხაბაძის ყოფილი თანაგუნდელი მედია ვასაძე აჭარის მთავრობის მეთაურს კორუფციულ გარიგებასა და ნეპოტიზმში ხშირად ამხელდა. არჩილ ხაბაძეს არასაპარლამენტო ოპოზიციას უწუნებდა მუშაობას. ჩვენ დავიწყეთ ინიცირება მთავრობისათვის უნდობლობის გამოცხადების შესახებ იმის გამო, რომ რეგიონში არაფერი ახალი არ შექმნილა და არ გაკეთებულა, არის აბსოლუტურად მთავრობა უსაქმო მდგომარეობაში. მისი მუშაობა ეხლა როგორი იყო და განაირი იყო, ყველამ იცის, რა შევაფასოთ, დიდი არაფერი ყოფილა განსაკუთრებული. არც ისეთი ცუდი, რომ რაღა ვიღაცას თოფი ესროლ ამისთვის, მაგრამ ფაქტი ერთია. თუ არ ვარგოდა მისი მოღვაწეობა და ხალხს არ მოწონდა და ამთავრობას, მაშინ მანამდის გადააყენებდნენ და არჩევნების წინ ასე ორი თვეა დარჩენილი არ დააწერინებდნენ განცხადებას. რა გააკეთა რეგიონისთვის აჭარის მთავრობის ყოფილმა მეთაურმა ადგილობრივები ვერ იხსენებენ. ისინი ამბობენ, რომ არჩილ ხაბაძე თანამდებობაზე დანიშნვის შემდეგ მოსახლეობასთან არ გამოჩენილა და არც მათი პრობლემებით დაინტერესებულა. მე პირველი ჩამოართვი ხელი, როცა ივანიშვილი გამოდიოდა ჩაქვის რეზიდენციიდან, მას მიულოცე გამარჯვებას და რა თქმა უნდა თარობაში მოსვლა და მეგონა ვარშალომიძის, ლევან ვარშალომიძის შემდეგ ეს კაცი რაღაცას გააკეთებდა. იმიტომ რომ 10 წელი დავდევდი მიშას და ლევანის და სამართლიანი ქალი ვარ, მის რომ მთელი აჭარა ბათუმზე არ მაკლაბარაგი. ხო და კაცთან ასჯერ ჩავეწერე და ერთხელაც არ მიმიღო. არჩილ ხაბაძის მუშაობაზე იყო დამაკმაყოფილებელი, მაგრამ უფრო მეტი შეეძლო რომ ამ კაცს ემუშავა. ცოტა რაღაცა გააკეთა, მაგრამ მაინც და მაინც ბევრი რაღაცა არა. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კობახიძე ხაბაძის მუშაობით კმაყოფილია. აჭარის უკვე ყოფილ მეთაურს მან საარჩევნო კამპანიაში ჩართვა შესთავაზა. კობახიძის განცხადებით ხაბაძის შემცვლელის ვინაობა უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. თუმცა არჩილ ხაბაძის გადადგომა დღევანდელი გადადგომა მოლოდინი არ ყოფილა. ამ საკითხთან დაკავშირებით წარმართებოდა ჩვენ გუნდში კონსულტაციები და ამ კონსულტაციების საფუძველზე იქნა მიღებული სწორედ ეს გადაწყვეტილება. რაც შეეხება ბატონი არჩილის მომავალ პოზიციას, ამასთან დაკავშირებით გვექნება კონსულტაციები, ის რჩება ჩვენ გუნდში. არჩილ ხაბაძე აჭარის მთავრობის მეთაურად 2012 წელს დაინიშნა. მანამდე კი ბანკ ქართუს ბათუმის ფილიალის დირექტორად მუშაობდა. მთავრობის თავმჯდომარის გადადგომასთან ერთად თანამდებობები დატოვეს მინისტრებმაც. აჭარის მთავრობის ახალი თავმჯდომარე საქართველოს პრეზიდენტმა უნდა წარადგინოს, რის შემდეგაც მას უმაღლესი საბჭო დაამტკიცებს.